ვაშინგტონი რუსეთში დაკავებული ამერიკელი ჟურნალისტის ევან გერშკოვიჩისთვის საკონსულოს ჩართვას მოითხოვს. სტრიტის 31 წლის ჟურნალისტი ჯაშუშობის ბრალდებით დააკავეს. ეს ცივი ომის შემდეგ პირველი შემთხვევაა, როდესაც შეერთებული შტატების კორესპონდენტი ჯაშუშობისთვის დააკავეს. ეს ჯაშუშობის ბრალდებების სასაცილოა. რუსეთის ხელისუფლების მიერ ამერიკის მოქალაქეების სამიზნე შემოღება მიუღებელია. ჩვენ უმკაცრესად გმობთ გერშკოვიჩის დაკავებას. ჩვენ ასევე გმობთ რუსეთის მთავრობის მიერ ჟურნალისტების დევნასა და მათ წინააღმდეგ მიმართულ რეპრესიებს. ჟურნალისტის დაკავებასთან დაკავშირებით განცხადებები გაკეთდა გაეროშიც. გენერალურმა მდივანმა არაერთხელ გამოხატა თავისი შეშფოთება იმ მზარდი ტენდენციის გამო, რომელიც ასე აშკარაა. ჟურნალისტებს, რომლებიც მხოლოდ თავიანთ საქმეს აკეთებენ, ავიწროვებენ და აკავებენ. თუმცა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს სპიკერი მარია ზახაროვა თვლის, რომ რასაც გერშკოვიჩი აკეთებს, არ არის ჟურნალისტიკა. ჟურნალი უოლსტრიტის არ ეთანხმება გერშკოვიჩის მიმართ წაყენებულ ბრალდებას და მის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას მოითხოვს. ამერიკის შეერთებული შტატები თავის მოქალაქეებს მოუწოდებს დატოვონ რუსეთის ფედერაციის ტერიტორია.